მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეთერშია გადაცემა ახალი პარადიგმა. მე მისი წამყვანი თენგო ომანიძე გახლავართ. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ხელისუფლების მიერ ბოლო 2 დღის განმავლობაში გაჟღერებულ ინიციატივებზე, სიახლეებზე. საკმაოდ ხმაურიანი ცვლილებები დაანონსა საქართველოს კანონმდებლობაში ხელისუფლებამ ბევრი მიმართულებით. სწორედ ამ თემებს განვიხილავთ და სტუმრად გვეყოლება ექსპერტი ბატონი დავით ოსიფაშვილი. მოგესალმებით ბატონო დავით, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. სასაუბრო მართლაც ბევრი დაგროვდა და მინდა დავიწყო ყველაზე ალბათ ისეთი ხმაურიანი ამბავი იყო ოპოზიციური მანდატების გაუქმება 49 ოპოზიციონერს საქართველოს პარლამენტში შეუჩერდა დეპუტატის სტატუსი. ეს მოხდა მათივე განცხადებების საფუძველზე, თუმცა გარკვეულწილად მე დამჩა შთაბეჭდილება, რომ ბოლომდე თვითონაც არ ჯეროდათ, რომ ქართული ოცნება გადაწყვეტილებას მიიღებდა, უფრო მე პირადად ესე მომეჩვენა, რომ თითქოს იმედოვნებდნენ, რომ რაღაც გადაგორდება ეგ პროცესი, მანდატებს არც არავინ გაუქმებს და მე როცა იქნება შესაძლებლობა კვლავ შევიდოდნენ პარლამენტში. რამდენად როგორ ფიქრობთ, სწორი და გონივრულია ეს გადაწყვეტილება იმ ფონზე, როდესაც ხელისუფლებას ისედაც ძდებს, ხო, განსაკუთრებით დასავლეთი ბრალად ავტორიტარიზმისკენ მიმავალ გზაზე სიარულს და ასე შემდეგ. მოგესალმებით თენგო. ნამდვილად მე შემიძლია ვთქვა პირდაპირ, რომ ჩვენ ვართ მომსწრენი ძალიან სერიოზული, ისტორიული და მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ რევოლუციური პროცესებისა. ჩვენი საზოგადოების გარკვეული ნაწილი ამ პროცესს ჯერ კიდევ ვერ აცნობიერებს თუ რა მოხდა. არა და მოხდა რა? მოხდა ის, რომ ბოლო 30 წლის განმავლობაში მთელი ის პოლიტიკური ელიტა, რომელიც ემსახურებოდა დასავლეთს, ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროკავშირის ქვეყნებს და ასრულებდა მათ დირექტივებს, ფაქტობრივად ეს სათუთად გამოზრდილი პოლიტიკური სპექტრი აბსოლუტურად იქნა ამ 59 კაცის თამადობით, მოდი ასე ვთქვათ, ამოძირკული პოლიტიკური სარბიელიდან. ეს ნიშნავს იმას, რომ ხვალე და ზეგ და პერსპექტივაში ამ ხალხს აღარანაირი მომავალი არ ექნება ქართულ პოლიტიკაში, ისინი ვეღარ იქნებიან ვეღარასოდეს საქართველოს ხელისუფლებაში და ისინი ვეღარ გააკეთებენ იმას, რაც მთელი ამ 30 წლის განმავლობაში ისინი და მათი სულიერი წინამორბედები აკეთებდნენ საქართველოში. მოდი ვთქვათ კიდე ერთი რამ, მთავარი მომენტები აქ რაც არის სათქმელი, ეს არის ის, რომ ეს არის ხელისუფლების უდიდესი პასუხისმგებლობა, რომელიც მან აიღო თავის თავზე. ხელისუფლებამ გადადგა ეს უდიდესი ნაბიჯი მხოლოდ იმის გამო, რომ ქვეყანაში შეცვალოს ის პოლიტიკური ვითარება, რომელიც აი ამ ჭაობის სახით დაჭაობებული იყო ფაქტობრივად აი ამ აწლეულების განმავლობაში. ეხლა რა ხდება ეს? როდესაც წინასაარჩევნო კამპანიის დროს ბიძინა ივანიშვილი გამოდიოდა მიტინგებზე და ამბობდა, რომ ის და მისი გუნდი გაანადგურებდა კოლექტიურ ნაცმოძრაობას და შემდეგ გაასამართლებდა, მე ცოტა ვერ ხვდებოდი, როგორ უნდა მომხდარიყო ეს ჯერ განადგურება და მერე გასამართლება. როცა ხდება ხოლმე ყოველთვის პირიქით, ჯერ უნდა გასამართლდნენ და მერე უნდა განადგურდნენ, ხომ? ამის შესაბამისად და შედეგი უნდა ყოფილიყო. მაგრამ ეხლა მივხვდი, რასაც გულისხმობდა ეს კაცი, ფაქტობრივად პარლამენტიდან მათი გაყრა და გაგდება, ეს არის დემონსტრაციული ნაბიჯი, როდესაც ისინი გაიყარნენ პარლამენტიდან, გაგდებულები არიან და ისინი არიან გაგდებულები პოლიტიკიდან. ამას გარდა პარლამენტში შეიქმნა სპეციალური საგამოძიებო კომისია, რომელიც აი ამ უახლოესი თვეების განმავლობაში გამოიძიებს იმ სისტემურ დანაშაულებს, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში იყო ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების პირობებში და მოხდება მათი ოფიციალურად გასამართლება. ამის შემდეგ დაიწყება ალბათ სისხლისამართლებრივი დევნები და ამას გარდა ეს იქნება საფუძველი იმისა, რომ ეს პოლიტიკური პარტიები, რომლებიც აქამდე მართავდნენ ქვეყანას, მათ აღარ ექნებათ არანაირი არც მორალური და არც იური
იურიდიული, არც სამართლებრივი არანაირი საშუალება იმისა, რომ ისინი ოდესღაც მოbrunდნენ ხელისუფლებაში. სწორედ ამ კომისიის მუშაობას ხომ არ უნდა დაუკავშიროთ, თქო, მე ვფიქრობდი, მიღებული გადაწყვეტილება მანდატების შეჩერების შესახებ იმ კუთხით, რომ როგორც საზოგადოებამაც კარგად იცის, დეპუტატის სტატუსის მქონე ადამიანი დაცული არის უფრო მაღალი სტანდარტით, ხო? სისხლის სამართლებრივი დევნისგან, მას იცავს იმუნიტეტი. ხომ არ უნდა დაუკავშიროთ ეს გადაწყვეტილება სწორედ ამ კომისიის მუშაობას და მის მიერ სავარაუდოდ გამოსავლენ შედეგებს, რომ შემდეგ მართლმსაჯულების განხორციელება ამ ხალხზე გახდეს ბევრად უფრო ადვილი. კი ბატონო, შესაძლებელია სავსებით ასეც იყოს, რადგან ფაქტობრივად ყველა ეს ლიდერი, რომელიც კოლექტიურ ნაცმოძრაობაში მოიაზრება, ისინი ყოველთვის იყვნენ ძალიან მაღალ თანამდებობებზე, ისინი იღებდნენ ძალიან სერიოზულ გადაწყვეტილებებს, ისინი იყვნენ პოლიტიკური ფიგურები და ბუნებრივია თუ მათ ექნებოდათ იმუნიტეტი, მათი მიყვანა ფაქტობრივად საგამოძიებო კომისიაში იქნებოდა პრობლემური და ამიტომაც ეს ერთ-ერთი ფაქტორიც იქნებოდა ბუნებრივია. საინტერესო არის გახარიას პარტიის საკითხით, როგორც გაირკვა გახარიას პარტია საქართველოსთვის, ასე ქვია, არ მიუმართავს განცხადებებით მანდატების შეჩერების შესახებ, შესაბამისად, ისინი კვლავ რჩებიან საქართველოს პარლამენტის წევრებად. ამის გამო გახარიას გუნდმა მიიღო ორმაგი ცეცხლი ფაქტიურად, ერთი თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, იმიტომ რომ ისინი არიან კოლაბორაციაში ნაციონალურ მოძრაობასთან და მეორე თვითონ აი ნაცების ფლანგის მხრიდან მე ნახე თინა ბოკუჩავას განცხადება, რომელმაც თქვა რომ გახარიას თუ კი აქვს სურვილი რომ მშრალად გამოძროს ამ პროცესიდან არ გამოუვა, ან ყველანი ერთად გავიმარჯვებთ, ან ყველანი ერთად გავნადგურდებითო და მოუწოდებს რომ სასწრაფოდ დატოვეთ მანდატებიო. საინტერესოა აი ამ საკითხსაც შევეხოთ, რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში ეს საქმე. ფიქრობთ თუ არა რომ გახარიას გუნდს სურს დარჩეს პოლიტიკურ ველზე და ერთგვარად განსხვავებულ რეჟიმში გააგრძელოს მუშაობა განსხვავებით მისი კოლეგა სხვა ოპოზიციური პარტიებისგან, როგორც არის ნაცმოძრაობა, ლელო და ახლები გვარამიასი. კი ბატონო, საქმე იმაშია, რომ გახარიას რა თქმა უნდა არ უნდა მანდატის დატოვება, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ძალიან სერიოზული გარანტი იმისა, რომ ის იქნება მაქსიმალურად უსაფრთხოდ და მას არ შეეხება სამართლებრივი დევნა და მასზე ძალიან ბევრი საქმე არსებობს, სხვათაშორის რომელიც ჯერჯერობით არ არის გააქტიურებული და ბუნებრივია მას ეს იმუნიტეტი ჭირდება. იმუნიტეტი რა თქმა უნდა ჭირდებოდათ იმ სხვა სამი დიდი პარტიის ლიდერებსაც და წევრებსაც, რომლებიც პარლამენტში შევიდნენ. მაგრამ თქვენ სწორად ბრძანეთ, რომ მათ არ ეგონათ, რომ ესე მყისიერად და ხისტად მოხდებოდა მათი გაყრა პარლამენტიდან. ისინი მინიმუმ იმას ფიქრობდნენ ალბათ, რომ ალბათ შარლ მიშელ ორი შეიძლება ყოფილიყო, რაღაც ამის დამაგვარი 20-20 სცენარი, ან დაუშვათ რაღაც ისეთი მომენტები მოხდებოდა, როდესაც მათი უფროსები დასავლეთიდან ეტყოდნენ, რომ აი ეხლა დრო არის შეხვიდეთ პარლამენტში და ისინი სხვა მოტივებით ამას გააკეთებდნენ, ლამაზად შებრძანდებოდნენ. თუმცა ხელფასი ერთი კვარტალის კი აიღეს მაინც. მაქვს ინფორმაცია, ისინი იღებდნენ არათუ მხოლოდ ხელფასს, გვარამიას პარტიის გარდა სამივე ორი პოლიტიკური პარტია ისედაც იღებდა სამი უпроსორად დაფინანსებას, პარტიულ დაფინანსებას და დღეს გახარიას წარმომადგენელმა პირდაპირ თქვა ესეთი რაღაცა, რომ ჩვენ ხალხმა ხმა მოგცაო და ჩვენ ვალდებულები ვართო, რომ ეს სახელმწიფო დაფინანსებაო ჩვენი პარტიისთვის მივიღოთ. ნუ ესეთი სასილო რაღაცა. საინტერესო განცხადება არის მაგ მხრივ. საინტერესო არის იმ კუთხით, რომ ეხა კი, ნამდვილად კანონით ეკუთვნით ამ ხალხს დაფინანსება. მე ზოგადად ვიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ პოლიტიკურ ჯგუფებს სახელმწიფო თვითონ უნდა აფინანსებდეს და ამ მხრივ ეკუთვნით, მაგრამ მეორეს მხრივ კითხვის ნიშანი არის, რომ თუ კი შენ არაცხადებ ლეგიტიმურად ამ პარლამენტს დღეს ქონდა გახარიასთან განცხადება, რომ პირველივე დღიდან ვიბრძვით, რომ არ მოხდეს ამ პარლამენტის ლეგიტიმაციის აღიარება საერთაშორისო დონეზე და ამ დროს თან იღებ იქიდან კონკრეტულ თანხებს. ეს არის რა თქმა უნდა პრობლემა. ორ ნავში ერთდროულად ჯდომა არ ამგონია, რომ იყოს სასარგებლო ვინმესთვის. მინდა გადავიდეთ მეორე თემაზე, ფარას საკითხი. ხელისუფლება ანონსებს, რომ უნდა მიიღოს ამერიკული ფარას ანალოგი კანონი.
კანონი საერთაშორისო საზღვარგარეთის გავლენების გამჭვირვალობის შესახებ ჩვენთან ისედაც მიიღო ხელისუფლებამ და მოქმედებს და ამას ძალიან დიდი უნებათაღელვა მოყვა ლიბერალურ სპექტრში. და ასევე მოყვა კრიტიკაც მეორე მხრიდან, რომ ეს კანონი არ იყო საკმარისად მკაცრი. ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ ამ გზით იაროს და ამბობს, რომ მიიღებს ალბათ სამყაროში ყველაზე მკაცრად ეს ყველაფერი სწორედ ამერიკის შეერთებულ შტატებშია რეგულირებული, რაც შეეხება საზღვარგარეთიდან მომდინარე დაფინანსების გამჭვირვალობას და ის მიიღებს ამ ტიპის კანონს საქართველოში. ელოდებით თუ არა, რომ ამას კვლავ შეიძლება მოყვეს პროტესტის რაიმე ახალი ტალღა, იმიტომ რომ ეს გვახსოვს იყო ეს კანონი, რომელიც გახდა ამ საპროტესტო აფეთქების ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი თავის დროს. იცით რა შეა საქმე? მე მგონია რომ რაც არ უნდა მოხდეს აწი, ის რესურსი, რომელიც ჰქონდა აი ამ ოპოზიციურ პარტიებს, ამ დესტრუქციულ ძალებს, ფაქტობრივად მილევად რეჟიმში არის, ამოწურული არის ყველა ეს რესურსი, მათ შორის ფინანსური, იმიტომ რომ ის ამბები რაც ხდება დასავლეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, USAID-თან დაკავშირებით, ფინანსური პრობლემები მათ აქვთ და ექნებათ. აი ესეთი სერიოზული პროცესები მიმდინარეობს საქართველოში და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ან საელჩო წარმომადგენელი ერთ განცხადებასაც ვერ აკეთებს. ანუ ცუდად აქვთ მათ საქმე. ხო და რითი თქმა მინდა ამეთი რომ მე მაინც მგონია რომ ისინი ვერ შეძლებენ რაიმე წინააღმდეგობა გაწიონ და თუ ისინი რაიმე წინააღმდეგობრივ მოძრაობას დაიწყებენ და გამოსვლებს დაიწყებენ და კანონს გადავლენ, პარლამენტმა დაიწყო ეს პროცესი, გამკაცრებული არის უკვე მთელი რიგი ნორმები, როგორც ადმინისტრაციულ კოდექსში, ასევე რამდენადაც ვიცი სამართლის და ყველაფერს ამას გაეცემა კანონის მიერი პასუხი, რაც ისევ და ისევ დააზარალებს აი ამ დესტრუქციულ ძალებს. ამიტომ აქედან გამომდინარე მე რაიმე საფრთხეს არ ველოდები. რაც შეეხება თვითონ უცხოური დაფინანსების გამჭვირვალობის შესახებ კანონს, პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ჩვენ ამ კანონს, რომელზეც მთელი ამბავი ქონდათ, ამათ ატეხილი ვაუქმებთ და ვიღებთ ამერიკის კალკირებულ პირდაპირ copy-paste-ით გადმოტანილ, ესე იგი კანონს, რომლის სათაურშიც პირდაპირ სიტყვა აგენტი არის ჩადებული, ხო? ფაქტობრივად. რაც ყველაზე მეტად აღიზიანებდათ. ამიტომ მივესალმები ხელისუფლების ამ გადაწყვეტილებას, ეს გახდის, ასე ვთქვათ, გამჭვირვალეს იმ თანხებს, თუ კიდე დარჩება ასეთი ტრამპის პრეზიდენტობის პირობებში და რამეს ესენი მიიღებენ, იყოს ყველაფერი გამჭვირვალე აბსოლუტურად და შესაბამისად ყველა ცენტზე საქართველოს მოსახლეობას გასცემ პასუხი. მე ეს თემა გამახსენდა სხვათა შორის იქიდან გამომდინარე, რომ აი დეკემბრის თვე იყო გასული წლის და მუდმივად არსებობს საერთოდ ქართული საზოგადოების განსაკუთრებით იმ ნაწილში, რომლებიც აი ბარიერს აქეთ მხარეს გავართ. ცუდია რომ ასე გვიწევს საზოგადოების დაყოფა, თუმცა სამუშაო ტერმინებად გამოვიყენოთ აი ეს ბარიერს იქით, ბარიერს აქეთ მყოფი ხალხი. მუდმივად არსებობს და არსებობდა იმისი შიში, რომ ხელისუფლება ხომ არ აპირებს მომავალში გაურიგდეს დასავლეთს, ხომ არ აპირებს კვლავ შემოატრიალოს აი ეს ძლივს დაწყებული საქმე და გამახსენდა დეკემბრის თვეში, როდესაც ბატონი ალენ ბერსე სტუმრობდა საქართველოს გენერალური დივანი ევროსაბჭოსი, მაშინ ძალიან დიდი კრიტიკა შეხვდა ამ კაცს და აბრალეს პუტინის აგენტობა, როგორ ჩამოდიხარ ამ არალეგიტიმურ ხელისუფლებასთან შესახვედრად და მაშინ პრემიერის განცხადებაც იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლება არის მზად შეცვალოს კანონი გამჭვირვალობის შესახებ და ამისათვის ჩვენ ღია ვართო კონსულტაციებისთვის და მაშინ გაჩნდა ძალიან დიდი შიში, რომ ხომ არ იწყება ეს უკან შემოbrunების პროცესი, ხომ არ გეგმავს ხელისუფლება კვლავ გარიგებას დასავლურ ძალებთან და გამახსენდა, რომ აი პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის იყო პრინციპში იმ პერიოდში ალბათ შეიძლება არა ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი პარტია, რომელიც კერძოდ მისი საერთაშორისო მდივანი მამუკა ფიფია, რომელიც მათ შორის რუსულ ტელეარხებთანაც სადაც ძალიან აქტიურად ეს თემა განიხილებოდა ამ თემებზე საუბრობდა. მაშინ მამუკა ფიფიამ უწოდა კობახიძის განცხადებას აუცილებელი პოლიტიკური მანევრი და დაზინა, რომ თუკი კანონი შეიცვლება, ის საჭიროებს შესვლას, მაგრამ საჭიროებს არა შერბილებას, არამედ პირიქით გამკაცრების კუთხითო. მინდა ვაჩვენოთ ეს ვიდეო მაყურებელს, ეს არის ჯერ კიდევ გასული წლის დეკემბერში გაკეთებული განცხადება და საინტერესოა, რომ რა თქმა უნდა, სწორედ ამ მიმართულებით წავიდა მართლაც ხელისუფლება. Да, конечно же,
დიახ, რა თქმა უნდა, ეს კანონი საჭიროებს ცვლილებებს, მაგრამ მხოლოდ გამკაცრების, უფრო გაძლიერების მიმართულებით, რადგან ამჟამად ეს კანონი ან არ მუშაობს, ან სულად მუშაობს. რაზე საუბრობს დღეს დასავლეთი? რაღაც კომისიაზე. საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ჯერჯერობით გაუგებარია ზუსტი პოზიცია, თუმცა დასავლეთის მიზანი ვფიქრობ ცხადია. მათ სურთით დასვან თავის საყვარელი NGO-შნიკები და გადააკეთონ კანონი ისე, როგორც მათ აწყობთ, მაგრამ ეს არაფერია, თუ არა პოლიტიკური მანევრები. დაჰგავს იმ სიტუაციას, როცა ბავშვს ყილის ტკივა, მაგრამ მაინც ნაყინს ითხოვს. საბოლოოდ მათ არაფერი გამოვუოთ. და რაც შეეხება კანონს, დიახ, მას ნამდვილად სჭირდება ცვლილება, რადგან ის უკიდურესად სუსტია და პრაქტიკულად არ მუშაობს. ამდენად საჭიროა მისი გაძლიერება. ამდენად, როგორც ხედავთ, ეს მოსაზრებები გამოითქმებოდა ჯერ კიდევ დეკემბრის თვეში პარტია სოლიდარობა მშვიდობის მხრიდან ამ შემთხვევაში. როგორ ფიქრობთ, საბოლოოდ მოიხსნა თუ არა ეგ შეკითხვა ქართული ოცნების მიმართ, რომ იტოვებს უკან დასაბრუნებელ გზას, კვლავ იტოვებს აი ამ ფარული გარიგებებისთვის სივრცეს. როგორ ფიქრობთ, აი ნდობის საკითხი ქართული ოცნების ამ მხრივ თუ არის აღდგენილი ქართულ საზოგადოებაში? მე ვერ გეტყვით მთელ საზოგადოებაზე, პრინციპში პროცესები ძალიან ჩქარა მიდის, მაგრამ მე რასაც ვაკვირდები, პირდაპირ შემეძლია ვთქვა, რომ დიდი ალბათობით უკან დაბრუნების აი ეს მთავარი რუბიკონი გადალახული არის უკვე. გამორიცხულია რაიმე შეიცვალოს, იმიტომ რომ თუ გავაანალიზებთ ხელისუფლების ყველა იმ ნაბიჯს, რომელსაც ის მიზანმიმართულად, გამიზნულად და ძალიან პრაგმატულად გამს, ეს გამორიცხული არის. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ყველა გაცხადებული პროგრამა, ყველა გაცხადებული გეგმა, რომელიც იყო წარმოდგენილი საზოგადოების წინაშე, დაწყებული უახლოესი აი თვეების წინ, თუნდაც დღეს, ამ დღეებში, ეს ყველაფერი თავის დროზე იწყებს რეალიზებას. ითქვა, რომ ჩვენ კანონებს შემოვიღებთ. დაიწყო ამ ყველაფერზე, ასე ვთქვათ, მუშაობა და ჩვენ რეალური შედეგები გვაქვს. ესე იგი, იმის თქმა მინდა, რომ ხელისუფლებას აქვს გაცნობიერებული, რომ თუ ის ამ ნაბიჯებს არ გადადგამს და ბოლომდე არ მიიყვანს ამ ყველას დაწყებულ და წამოწყებულ ქვეყნისათვის უმნიშვნელო საკითხების გადაწყვეტას არ მოახერხებს, მაშინ ქვეყანა ძალიან რთულ მდგომარეობაში. კარგია, აი ეს აქვს გაცნობიერებული ბოლომდე, ეს არის. მე ამას მე შემიძლია თანამდებობით თქვა, ხო, ნათქვამია, რომ ხე ნაყოფით იცნობაო. ფაქტობრივად მე უყურებ იმ ნაყოფს, ანუ იმ შედეგებს, იმ ნაბიჯებს ხელისუფლების მხრიდან, რაც ის აკეთებს. მე ვაფასებ ხელისუფლებას ამ შემთხვევაში არა მისი რიტორიკით და მისი დანაპირებით, არამედ იმ დანაპირების, იმ ნათქვამის ასრულებით. და ის ამ მიმართულებით მიზანმიმართულად მიდის ამ ყველაფრის აღსრულებისაკენ. კიდევ ერთი საკითხი იყო ამასთან დაკავშირებით, რაც NGO სექტორს შეეხება, რომ გარდა იმისა, რომ შემოდის ძალიან მკაცრი გამჭვირვალობის კანონი და პრაქტიკულად ვეღარ შეძლებს ვერც ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ესე უკონტროლოთ თანხის მიღება საზღვარგარეთიდან, ასევე ხელისუფლება აუქმებს კანონში ჩაწერილ, ყველა კანონში ჩაწერილ ვალდებულებას, რომელიც გულისხმობდა სხვადასხვა ადმინისტრაციული საქმიანობის დროს, სხვადასხვა გადაწყვეტილებების მიღების დროს, სწორედ NGO სექტორის მონაწილეობის აუცილებლობას. ანუ აქამდე ჩვენ გქონდა საკმაოდ დრაკონული კანონი ამ მხრივ, რომ ხელისუფლების განსაკუთრებით აი ეს ადგილობრივ დონეზე, ადგილობრივი ხელისუფლებების დონეზე, თუმცა უმაღლესი გადაწყვეტილებებზე ეს გარკვეულწილად ახდენდა გავლენას, რომ ხელისუფლებამ რომ რამე გადაწყვიტოს, კანონში გვეწერა, რომ აუცილებელია ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართული იყოს NGO სექტორი. როგორც ამბობს ხელისუფლება, ამ მიმართულებითაც აპირებს ცვლილებას და სწორედ ეს იწვევს შეშფოთებას საზოგადოების გარკვეული ნაწილის მხრიდან, რომ ხომ არ მივდივართ დიქტატურისკენ, ხომ არ ცდილობს ქართული ოცნება ბოლომდე ჩაახშოს სამოქალაქო საზოგადოების ხმა. იცით რა შეასახმე? ჩვენ დიქტატურისკენ კი არ მივდივართ, ჩვენ მივდივართ სუვერენიტეტის გამტკიცებისაკენ. ჩვენ ბოლო 30 წელი ვიყავით ფაქტობრივად დასავლეთის, ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის კოლონია ქვეყანა. და ხელისუფლება, ნებისმიერი ხელისუფლება ამ 30 წლის განმავლობაში იყო იძულებული შეესრულებინა ამა თუ იმ ფორმით ის დირექტივები
და ის სურვილები, ნებასურვილები, რაც მათ უნდათ. ვინაიდან ეხლა მსოფლიოში და ამერიკის პრეზიდენტის ცვლილებამაც ამას შეუწყო ძალიან მეტწილად ხელი, ვინაიდან ეს ყველაფერი ხდება, ესე იგი, უნდა ითქვას, რომ ჩვენს სუვერენულ პოზიციებს ვამტკიცებთ, ჩვენ ვეხსნებით ნელ-ნელა ჩახსნა ხდება აი ამ დასავლური მარწუხებისაგან და ამ კლანჭებისაგან და ჩვენ ვიწყებთ დამოუკიდებელ პოლიტიკას. Რა თქმა უნდა, ჩვენ პერსპექტივაში გვექნება ურთიერთობები შეერთებულ შტატებთანაც, ევროკავშირთანაც, თავისთავად უნდა კონდეს კიდეც, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს უნდა იყოს მათი ინტერესების გატარების ხარჯზე. აი ეს 59 დეპუტატი, რომელიც ამოძირკული არის პარლამენტიდან, გადაყრილი არის გარეთ, ანუ ფაქტობრივად ეს უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს დეპუტატები არიან გაძევებული ქართული პოლიტიკიდან უკვე ფაქტობრივად ეს ამას ნიშნავს. ისინი ვეღარ იქნებიან დიდი ალბათობით ვეღარ ასწავდეს ქართულ პარლამენტში და ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიცავთ ჩვენს სუვერენულ უფლებებს, ქართველი ხალხის უფლებებს, ქართველი ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება ამას აკეთებს. კი, რაც შეეხება ამ პოლიტიკური სპექტრის გარიყვას, ნამდვილად სერიოზული პრობლემები აქვს, იმიტომ რომ უკვე მართლაც ეს USAID-ის ფონდი და სოროსის ფონდი და კიდე 1000 რაღაც ინფორმაციები ვრცელდება, უნდა დაიხუროს, რომლებიც იყვნენ ძირითადი წყარო ამ პარტიების შემოსავლის და გარდა ამისა ისინი ვეღარ მიიღებენ დაფინანსებას ვერც ბიუჯეტიდან. ძალიან სულ რომ მართლა უფრთხილანგელოზები იყვნენ უფულოდ პოლიტიკაში რაიმეს გაკეთება, ეს რასთან არის დაკავშირებული, ალბათ პარტიული ცხოვრება ვისაც გაუულია, ყველამ ძალიან კარგად იცის და აქედან გამომდინარე, როგორც ჩანს, მართლა სერიოზული პრობლემები აქვს. გარდა ამისა, ხელისუფლება ამკაცრებს შეკრებების შესახებ კანონმდებლობასაც, ბევრი რამ ხდება ამ მიმართულებით, ბევრი ცვლილება მზადდება და ნაწილზე მკაცრდება ადმინისტრაციული სანქციები, ხოლო ზოგიერთი ქმედება შეიძლება საერთოდ გადაკვალიფიცირდეს სისხლის სამართლის დანაშაულად. მე მინდა ვთხოვო რეჟისორს, რომ ბატონი მამკვამდინარაძის განცხადება ამასთან დაკავშირებით, აი ეს ნაწილიც გაუშვათ და შემდეგ ვიმჟელოთ, რამდენად სწორი სტანდარტია ეს. ახლა კი უფრო კონკრეტულად მკაცრდება მთელი რიგი რეგულაციები პირველ რიგში ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, მათ შორის მაგალითად მესაკუთრის წინასწარი თანხმობის გარეშე იკრძალება დახურულ სივრცეში, შენობებში, აქციების ჩატარება, წვრილმანი ხულიგნობისათვის, ვანდალიზმისათვის, სამართალდამცავი ორგანოს წარმოადგენლის მოთხოვნის დაუმორჩილებლობის და მათი შეურაცხყოფისათვის, სასამართლო შესასვლელების ბლოკირებისათვის და სხვა მსგავსი, ბევრი ასეთი იცით, ადმინისტრაციული კანონდარღვევისათვის ჯარიმები იზრდება და ასევე იზრდება ადმინისტრაციული პატიმრობის ვადაც 60 დღემდე. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევად განისაზღვრება სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის საჯარო მოსამსახურის სიტყვიერი შეურაცხყოფა მის საქმიანობასთან დაკავშირებით, რისთვისაც ასევე მკაცრი სანქციები განისაზღვრება. სისხლის სამართლის კოდექსშიც გვექნება მთელი რიგი ცვლილებები, რომლებიც განპირობებულია ფსევდოლიბერალების ფაშისტური ქმედებების პრევენციის მიზნით, რასაც მრავლად ვხედავთ ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. კერძოდ, ძალადობრივი ქმედებებისკენ საჯაროდ მოწოდება. აქამდე ისჯებოდა მხოლოდ ჯარიმით და საზოგადოებისათვის სასარგებლო შრომით, არსებული ცვლილებით ამ ქმედებისათვის განისაზღვრება პატიმრობა, ეს არის უკვე სასჯელზე და არა სახთელზე საუბარი, პატიმრობა 3 წლამდე ვადით. იზრდება სისხლის სამართლებრივი პატიმრობის ვადა პოლიციელების მიმართ წინააღმდეგობის, მუქარის და ძალადობისათვის და ეს გადავა მძიმე დანაშაულთა კატეგორიაში 5 წლიდან 6 წლამდე ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ასევე მკაცრდება სანქცია პოლიციელზე, ხელისუფლების წარმომადგენელზე და მათი ოჯახის წევრებზე თავდასხმისათვის, ჯგუფურობის, არაერთგზისობის, სასჯიში საშუალებით განხორციელების შემთხვევაში. ანუ ეს კონკრეტული გარემოებები გადავა დამამძიმებელ გარემოებებში და იქნება ამაზე, რა თქმა უნდა, შედარებით მკაცრი სანქცია, როგორც დამამძიმებელ გარემოებებზე. სასჯელი იზრდება პოლიციის ჯანმრთელობის ხელყოფის ფაქტზეც. სისხლის სამართლის წესით დაიჯება, ეს ახალი ნორმა იქნება, ყურადღება რომ მიაქციოთ, სისხლის სამართლის წესით დაიჯება პოლიტიკური თანამდებობის პირზე, სახელმწიფო მოსამსახურეზე, ასევე საჯარო მოსამსახურეზე, თავდასხმის ან ძალადობის, მუქარის ჩამდენი პირით.
დიახ, როგორც ნახეთ, საკმაოდ მრავალმხრივი ცვლილებები არის დაგეგმილი და ამ შემთხვევაში მოწინააღმდეგე მხარის არგუმენტი არის ის, რომ ჩვენ მოქალაქეები რჩებიან პოლიციელის წინაშე დაუცველი. მე წავიკითხე სოციალურ ქსელში, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი აზრი გამოითქმის. ლიბერალურ ფლანგზე ძირითადი შიშები უკავშირდება იმას, რომ შეგვაგინებს პოლიციელი და ჩვენ ვერ ვპასუხებთ გვცემს და პასუხს ვერ გავცემთ და თითქოს იღებენ ისეთ კანონმდებლობას, რომელიც პოლიციელს ყველაფრის უფლებას ანიჭებს, ხოლო მოქალაქე რჩება დაუცველი ასეთი რისკების დროს. რამდენად არის ეს რეალურად ასე თქვენი აზრით და რამდენად არის სწორი დემოკრატიული სტანდარტი ამგვარი კანონმდებლობის შემოღება, რაც ახლა გეგმავს ქართული ოცნება? მე მიმაჩნია, რომ აბსოლუტურად სწორია იმ ფონზე, რაც ჩვენ ვიხილეთ უახლოესი თვეების განმავლობაში, რაც გააკეთა ამ რადიკალურმა ჯგუფებმა ფაქტობრივად, იგივე რომ გაეკეთებინათ შეერთებულ შტატებში, შეიძლება ის ხალხი ზოგი დახოცილიც ყოფილიყო. შეიძლება კი არა დახოცეს კაპიტოლიუმზე შტურმის დროს და უამრავი ხალხი ჩასვეს ციხეში. 1500 კაცი შეიწყალა ეხლა. კი ბატონო. ანუ ესე იგი, აქ ორმაგი სტანდარტები არის, ესე იგი, ის რაც შეიძლება ევროპისთვის და შეერთებული შტატებისთვის, არ შეიძლება საქართველოსთვის. გამიგეთ რაშია საქმე. ეს არის მონურ ვასალური დამოკიდებულება იმათი მხრიდან. ამიტომაც ამათ უყვირთ, რომ როგორ ჩვენ ხომ გვაქვს ეს კარდ ბლანში, ჩვენ ხომ გამორჩეულები ვართ, ანუ ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი გავაკეთოთ და ჩვენ რატო გზღუდავთ ამაში, ესე იგი. იმდენად განებივრებულები არიან თავიანთი უფროსების მიერ დასავლეთიდან. განსაკუთრებით მე გამაუცა იგინებასთან და შეურაცხყოფასთან დაკავშირებით ამათმა კომენტარებმა, რომ როგორ რატომ უნდა დაგვიშალოთ ეგეთი რამეო, ესე იგი პოლიციელს უნდა კონდეს თმენის ვალდებულება, რომ ვიღაც 17 წლის ლაწირაკი მაპატიეთ ამ გამოთქმისთვის, რომ მიუვარდეს და აგინოს და აფურთხოს და შეურაცხყოფა აყენოს, პოლიციელი უნდა იყოს ესე რობოტივით და მას არ უნდა კონდეს არანაირი ვალდებულება, არანაირი უფლება, რომ პასუხი დაუბრუნოს და რანაირად მოხდა საერთოდ ეს, რომ ეს გინება, ბილწიტყვაობა, შეურაცხყოფა, ეს ზღვარგადასული ნეგატივი ერთგვარი სტანდარტი გახდა, რომ ვინმე აზრს თუ გამოთქვამს, აუცილებლად უნდა შეიგინოს და პირდაპირ ეთერში ადრე თუ ვიღაცას ეს წამოწდებოდა, სირცხვილად ითვლებოდა და დღეს თითქოს აი რაღაც მოდური გახდა, ხო, ამ ყველაფრის ასეთი ლექსიკით საუბარი, თუნდაც რა შესანა მოქალაქეს. ფაქტობრივად მოდი ვთქვათ, რომ ეს დაჯგუფებები წარმოადგენენ ლიბერალური ფაშიზმის იდეოლოგიის მატარებელ ჯგუფებს, რომლებმაც გაიარეს, ესე იგი, უამრავი ტრენინგი, USAID-ის და სხვა NED-ის და ასე შემდეგ ფულები, თანხები აი ამ ფონდებიდან ირიცხებოდა ზუსტად აი ამ ნეგატიური საქმეებისათვის და ისინი დაგეშილები არიან ზუსტად ამ საქმეებისთვის. ანდა მოდი ვთქვათ, რომ აი ეს აეროპორტებში დახვედრა ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და მონების ზახილი, ეს ხომ შემთხვევით არ ხდება, ეს ხომ დაფინანსებულია ყველაფერი, ეს ხო გადახდილია ყველაფერი, ესე იგი. მოდი კიდე ერთი რამე ვთქვათ. ის ცვლილებები რაც ახლა უნდა მოხდეს ჩვენს კანონმდებლობაში, რომ გამკაცრდეს, დარწმუნებული ვარ, რომ ეს გამკაცრებული ვერსიები იმაზე მკაცრი არ იქნება, ვიდრე ეს არის ევროპულ ქვეყნებში და შეერთებულ შტატებში. დეთანხმებით, იმიტომ რომ იქ საკმაოდ მკაცრი წესები მოქმედებს და მე უბრალოდ ღიმილს მგრის ხოლმე კომენტარები ვნახე ესეთიც, რომ მიშას დროს არ ყოფილა ასეთი კანონები და მიშას დროს მაგალითად ადმინისტრაციული პატიმრობის ვადა იყო 90 დღე, აი გზაზე რო არასწორად გადასულიყავი, პოლიციელს უფლება ჰქონდა 3 თვე გამოეკეტეთ ციხეში და ეხა ნუ შევადარებთ, მოდი მართლა მაგ დროს, თუმცა კანონი ნამდვილად ამხრივ მკაცრდება და გარკვეულწილად ეს როგორც ხელისუფლება განმარტავს, არის პასუხი სწორედ იმაზე, რაზეც საუბრობდით, რომ ზღვარგადასული არის ქცევა ხანდახან აი ამ ლიბერალური ჯგუფების მხრიდან. აქცენტი ასევე გაკეთდა ორ ძალიან ჩემი აზრით ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე და საერთოდ ამითი უნდა დაეწყო ალბათ ჩემი აზრით ეს ბრიფინგი მამუკა მდინარაძეს ნარკოპოლიტიკის და მიგრაციული პოლიტიკის გამკაცრებასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ. ეს არ არის სამწუხაროდ ახალი პრობლემა ჩვენი ქვეყნისთვის, განსაკუთრებით ეს ნარკოპოლიტიკის უსუსურობა ბოლო წლების განმავლობაში ძალიან თვალსაჩინოა, ყველა ფეხის ნაბიჯზე წავაწყდებით სურათს, სადაც მათ შორის არასრულწლოვანებისთვის ნარკოტიკი გახდა ძალიან თავისუფლად ხელმისაწვდომი პროდუქტი, პირდაპირ სოციალური ქსელით შეუძლიათ ნებისმიერი სახის ნარკოტიკი შეიძინონ და სადარბაზოები ამ რაღაც გახრეტილი ბოთლებით არის გავსებული და კარგია რომ ხელისუფლება ამ მიმართულებით გეგმავს გარკვეული ნაბიჯების გადადგმას. თქვენი აზრით, რამდენად აი ამას კითხავთ თქვენ, აქ
აქამდე არ შეგვინიშნავს ხელისუფლების მხრიდან ასეთი ტიპის საკითხებზე აქცენტირება. კარგია რომ ეხლა ეს ხდება, მაგრამ აი რა საჭიროებიდან გამომდინარე დაინახა ხელისუფლებამ, ხომ არ არის ეს პოპულიზმი ხელისუფლების მხრიდანო ასეთი ვერსიებიც მოვისმინე. კი ბატონო, იცით რა არის? პოპულიზმი ეხლა ხელისუფლებას არ ჭირდება, იმიტომ რომ ეხლა არ არის წინასაარჩევნო პერიოდი. არჩევნები მოგებულია და მას არ ჭირდება მოსახლეობაში ასეთი პოპულიზმით წარდგომა. უბრალოდ მე როგორც გონია ხელისუფლებას პულსზე უჭირავს ხელი და გრძნობს იმ პრობლემებს და ხედავს იმ რეალურ პრობლემებს, რაც საზოგადოებაში მოსახლეობას აწუხებს და აქედან გამომდინარე გამოკვეთავს იმ პრიორიტეტებს, რისკენაც მერე მიდის. ნარკომანია არის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი. იყო ეს წინა ხელისუფლების დროსაც, იმის წინა ხელისუფლების დროსაც, საბჭოთა კავშირის დროსაც ყოველთვის იყო აბსოლუტურად ეს პრობლემა. მაგრამ ხელისუფლებები მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება 100%-ით არ შეიძლება და ვერ შეძლებს აი ამ მანკიერების ამოძირკვას, უნდა ყველანაირად ებრძოლოს აი ამ სენს, რომ იცოდოს რომ არ იყოს გავრცელებული. რა თქმა უნდა, მე არ მაქვს საუბარი აქ იმ ხალხზე, ვინც მომხმარებელი არის, იმიტომ რომ ყველაზე დაზარალებული მომხმარებელი და მათი ოჯახის წევრები არიან, მაგრამ ის, ვისაც შემოაქვს ნარკოტიკი, ის, ვინც ამის რეალიზებას აკეთებს და ის, ვინც ამ საქმიანობით არის დაკავებული, რა თქმა უნდა, უმკაცრესად უნდა დაისაჯოს. უნდა ხელისუფლებამ გადაკეტოს ყველა ეს შემომავალი ხვრელები, რაც არის სახელმწიფოში და როგორც ჩანს არის ეს ყველაფერი. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ამ საქმეს მიეხედოს. რაც შეეხება მიგრაციას, მიგრაციის საკითხის ასევე მწვავე დგას, მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს აწუხებს ესეთი არა კონტროლირებადი უკონტროლო მიგრაცია. სტუმარი მოგზავდეს უნდა, მაგრამ სტუმარი რო ეგ უნდა იცოდეს და მასპინძელი არ უნდა იგონოს. ჩვენ ქართველები ვართ ძალიან გულუბრყვილო ადამიანები, ვიღებთ სტუმრებს, მაგრამ მე ის სტუმრები მე მიწას გვართმევენ გამიგეთ. აი ესეთი ისტორიული რაღაც ფენომენი არის, თუ რა დავარქვა ამას არც ვიცი. და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. კი ბატონო, ჩამოვიდნენ ბიზნესიც გააკეთონ, საქმეც გააკეთონ, მაგრამ ამ ხალხის აქ ცხოვრება, აქ ყოფნა უნდა იყოს რეგულირებული, როგორც ცივილიზებულ ქვეყნებში. ჩვენ ძალიან ხშირად ხელს ვიშვერთ დასავლეთისკენ. ხო და ის რაც შექმნილი არის კარგი დასავლეთში, ის გადმოვიტანოთ და ვაკონტროლოთ ყველაფერი. გეთანხმები და მით უმეტეს ჩვენაირი ქვეყნისთვის და საზოგადოებისთვის, რომელსაც დემოგრაფიული კრიზისი ალბათ ყველაზე უფრო მწვავედ უდგას, ჩვენს რეგიონში ყოველ შემთხვევაში ვხედავთ, რომ ჩვენს მეზობელ ქვეყნებს აქვთ მატება, გამრავლება, ისინი მრავლდებიან, ჩვენ პირიქით მცირდებით და ამ ფონზე ალბათ მართლაც მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლებამ როგორც იქნა ამ საკითხებს მიაქცია ყურადღება. USAID-ის გავლენები, მისი გავლენები ქართულ პოლიტიკაზე, ამაზე ბევრ საუბრობს ბოლო პერიოდში თვითონ პირველ რიგში ამერიკის ხელმძღვანელობა, ახალი ხელმძღვანელობა და ალბათ აი ამ გავლენების ყველაზე უფრო მანკიერი შედეგები ქართული საზოგადოებისთვის კიდევ უფრო კარგად არის ცნობილი. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, ტრამპის ადმინისტრაცია ძალიან კარგად გამოიკვლევს ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენ წლებია გვიწევდა სწორედ აი ამ რეჟიმში ცხოვრება, როდესაც USAID მსოფლიოს უდიდესი ფინანსური ცენტრი და პოლიტიკური ცენტრი ერთგვარი ებრძოდა განსხვავებულ აზრს საქართველოში, ებრძოდა ყველაფერ ეროვნულს, ებრძოდა იმას, რასაც ახლა პირიქით აი ტრამპი ცდილობს რომ წინ წამოწიოს. თუ შეიძლება ამაზე რომ ვისაუბროთ, რა ასახვას პოვებს ამ USAID-ის გაუქმება ალბათ არ მოხდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც გარკვეული ტიპის რეფორმირებას მე პირადად ნამდვილად ველოდები. ქართულ პოლიტიკაზე რა გავლენა ექნება ამას? შემცირდა გადახალისდება თუ არა პოლიტიკური ველი, გამოჩნდებიან თუ არა პოლიტიკაში ადამიანები, რომლებიც არა გრანტებისთვის, არამედ მართლა გულწრფელი ენთუზიაზმით ერთვებიან ამ საქმეში. მე მგონია, რომ აწი ქართულ პოლიტიკაში უცხოური ფულით დაფინანსებული ჯგუფები აღარ იარსებებენ. ამაში ძალიან ღრმად ვარ დარწმუნებული და ეს ძალიან დიდ იმედს მაძლევს, რომ ქართული პოლიტიკური სპექტრი გაიწმინდება ამ ყველაფრისგან. მე მგონია, რომ იგი იქნება მთავარი სიკეთე, თუ რამე შეიძლება ამ პროცესიდან გამოვიდოს. ხო, რაც შეეხება USAID-ს, USAID იყო ერთ-ერთი უდიდესი ბოროტება, რომელიც მოქმედებდა მთელ მსოფლიოში, რომელიც იყო ცენტრალური სადაზვერვო სამმართველოს სპეცსამსახურის ერთ-ერთი სპეცსამსახური, ის რასაც ვერ აკეთებდა CRU, აკეთებდა USAID.
ნედი და ასე შემდეგ. ფაქტობრივად არ არის საქართველოში ისეთი არასამთავრობო ორგანიზაცია ან და პოლიტიკური ჯგუფი, მათ შორის ტელევიზიები, რომლებიც არ იყვნენ დაფინანსებული USAID-დან. მაგალითად, USAID აფინანსებდა 20-21 წლებში ტელეკომპანია პირველს, როდესაც საარჩევნო კამპანია მიმდინარეობდა. და ეს ხომ დეზინფორმაციის ტელევიზიაა ფაქტობრივად. ტელევიზია, რომელიც ამის გამო ამერიკის შეერთებულ შტატებში, ინგლისში, საფრანგეთში დაიხურებოდა. ამიტომ აქედან გამომდინარე ეს რეალურად შეცვლის ვითარებას, ამას შეუწყობს ხელს ჩვენი კანონმდებლობა, რომელიც ამ მიმართულებით ესე იგი იქნება გამტკიცებული და ფარას კანონი იქნება მიღებული, ასევე მიღებული იქნება პრესის რეგულირების კანონი, რომელიც ბრიტანული სტანდარტის შესაბამისი იქნება და ეგ არ ვიცი თუ იციან რა არის ეგ ბრიტანული სტანდარტი, მეც არა მაგ მხრივ დიდი ასიღმისეული წოდნა, მაგრამ როგორც ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი არის მედიაში ამ დეზინფორმაციის გავრცელების კუთხით. ხო და ესე იგი წარმოვიდგინეთ, ხო და თავარი კიდე რა არის? ესე იგი მთელი მსოფლიო მედია, ძირითადში ევროპული და ამერიკული მედია იყო მოსყიდული USAID-ის მიერ და ფაქტობრივად დირექტივები იყო გაცემული, რომ მინიმუმ, ესე იგი, სტრატეგიული სიჩუმის პოლიტიკა უნდა დაეცვა და მაქსიმუმ უნდა ცენზურა გაეკეთებინა თავის სიუჟეტებში და დეზინფორმაცია უნდა გაევრცელებინა. დოკუმენტებია, ამას მე არ ვიგონებ. ეს არის და მას კი ამბობს ამას. კი, ამას ამბობენ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და ეფექტურობის ეფექტურობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ილონ მასკი. დოკუმენტებს დებენ ისინი ამის თაობაზე, ამ საკითხზე. აქედან გამომდინარე, წარმოვიდგინეთ, ესე იგი, მთელი ეს მედია, არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური ორგანიზაციები, აი ეს ყველაფერი ქმნიდა იმ საერთო ბოროტ სურათს და ვითარებას, რომელიც აზიანებდა ჩვენს ქვეყანას. ესე იგი, ეს აზიანებდა ევროპასაც, ეს აზიანებდა ამერიკის შეერთებულ შტატებსაც, იმიტომ ამბობს ტრამპი, რომ ამერიკა უპირველეს ყოვლისა. და იმიტომაც ამ მიმართულებით ახლა მუშაობს ამერიკის პრეზიდენტი. ხო და ეს ყველა პრობლემა რომ მოიხსნება, ფინანსები როდესაც აღარ იქნება და როდესაც ეს ხალხი პოლიტიკური შულერები, პოლიტიკური ბანდიტები, ესე ვიტყვი პირდაპირ, რომლებიც ბოლო 30 წლის განმავლობაში ანადგურებდნენ ჩვენს ქვეყანას, აღარ იქნებიან პოლიტიკაში, ისინი არ იქნებიან საჭიროები არც დასავლეთში და არც აქ. ისინი, როგორც გამოწურული ლიმონი, ისე გადაიგდებიან თავიანთი პატრონების მიერ. კი, ნამდვილად და როდესაც ფული შოვნის ინტერესი პოლიტიკაში გაჩნდება, მეც მაქვს ამისი მოლოდინი, რომ ეგ არის მთავარი, რაც გაწმინდავს პოლიტიკურ ველს, იმიტომ რომ დღეს და ბოლო მე რაც ვარ ყოველ შემთხვევაში მთელი ეს პერიოდი რაც მახსოვს, ადამიანები პოლიტიკაში მიდიან ფული შოვნის გამო, იმიტომ რომ წარმოუდგენიათ, რომ აქ თუ იქნები წარმატებული, შენ გექნება კარგი სახლი, უნდა გქონდეს კარგი მანქანა, პრივილეგიები, ერთი აგარაგი ზღვაზე, ერთი აგარაგი მთაში, როგორც ცნობილ ფილმშია და თუ კი აი ეს მართლაც მოისპობა და ეს ინტერესი მოისპობა, ეს გააჩენს სივრცეს იმისთვის, რომ გულწრფელი, ენთუზიასტი ადამიანები ქვეყანა რო უყვართ და იმიტომ უნდათ ამ პოლიტიკაში მონაწილეობა, ესეთი ხალხი წინ წამოიწევს. საინტერესო იქნება შევეხოთ უშუალოდ საერთაშორისო მოვლენებსაც, ტრამპის პოლიტიკას ყველაზე უფრო მეტი როგორ თქვა, თვალი უყურებს დღევანდელ სამყაროში. თუმცა განცხადებები რაც კეთდება ამ ადმინისტრაციის მხრიდან, ერთის მხრივ შეიძლება ჩვენ მოგწონდეს და გვიხაროდეს ის, რასაც ამბობს აიგივე USAID-ზე, რაც ამბობს LGBT პროპაგანდაზე და ასე შემდეგ, მაგრამ მეორეც მხრივ ცოტა არ იყოს შემაშინებელი ვითარებაც არის. მაგალითად, ბოლოს რაც ესეთი ცოტა არ იყოს სკანდალური იყო, ნეტანიაჰუსთან შეხვედრის შემდეგ დონალდ ტრამპმა განაცხადა და დღეს კიდევ დაადასტურა, რომ ბრძოლების დასრულების შემდეგ ღაზა სექტორზე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უნდა აიღოს კონტროლი და ღაზას მოსახლეობამ უბრალოდ უნდა დატოვოს იქ ტერიტორია. მოსუფთავდეს. მან ცოტა ხნის წინ ისაუბრა გვანტანამოში პატიმრების ბანაკის აშენების შესახებ, სადაც არალეგალები უნდა გაგზავნოს. ის საუბრობს მათ შორის იმაზეც, რომ მისი პარტნიორ ქვეყნებმა გარკვეულ ტერიტორიები უნდა დაუთმონ. მე არ ვიცი ხა თქვენი, მაგრამ მე პირადად მიჩნდება ასოციაციები რაღაც 30 წლის გერმანიასთან ხოლმე ხანდახან როცა უსმენ ამ ადამიანის გამოსვლებს, ანუ გავითვალისწინებთ, რომ სრულიად ახალი ელიტა მოყავს იქ პოლიტიკურ ხელმძღვანელობაში.
რომლებიც არიან აი ძალიან მილიტარისტული განწყობები აქვთ და მაშინებს მე ეს პოლიტიკა ვიტყვი ყოველგვარი ასე ვთქვათ უტრირების გარეშე. საინტერესოა თქვენი განწყობები. კი ბატონო, მართალი გითხრათ, საერთოდ მისი ესეთი ექსცენტრიული გამოსვლები არ ახალია, ბუნებრივია. უბრალოდ ახლა აკეთებს რასაც იძახის კაცო, უბრალოდ იძახს. კი, და მოდი ვთქვათ, რომ იმ არსებულ მსოფლიო წესრიგს ცვლის. და ჩემთვისაც გაურკვეველია და ცოტა ისეთი მიუღებელიც არის, იმიტომ რომ ეხა არაბულმა სამყარომ სხვათა შორის გამოთქვა თავის სერიოზული პრეტენზიები ეგვიპტემ, საუდის არაბეთმა და სხვა ქვეყნებმა ახლო აღმოსავლეთში. იმიტომ რომ ესე იგი ფაქტობრივად მიწასთან გასწორდა ღაზას სექტორი, ფაქტობრივად ესე იგი 2 მილიონი ადამიანი ცხოვრობდა, ისედაც დევნილობაშია, იმ დანგრეულ სახლებში კიდე დარჩენილია ხალხი. თბილისის ნახევარ ტერიტორიაზეა საუბარი. ამათი გასახლება უნდა მოხდეს, როგორ წარმოგიდგენიათ და იქ უნდა რაღაცა აშენდეს, ხო და მე არ ვიცი ახლა მიუხედავად იმისა, რომ ტრამპი დგამს ძალიან სერიოზულ და მნიშვნელოვან ნაბიჯებს თავისი ადმინისტრაციის მეშვეობით თავის ამ კადენციის პირობებში და ის ძალიან ბევრ რამეს მიაღწევს, ეს მისასალმებელი არის და ეს სოფლიოზე დადებითად აისახება, განსაკუთრებით ასევე საქართველოზე დადებითად აისახება, მაგრამ მე რა თქმა უნდა მას ვერ დავეთანხმები და ვერ ვიქნები ტრამპისტი ისეთ საკითხებში, რაც აზრს და გონებას და ასე ვთქვათ, sakითხებს ეწინააღმდეგება. მაშინ რა პრეტენზიები აქვს პუტინთან? ხო, აი შევიდა. რა პრეტენზიები ის პუტინი კაცო ბრალს რასაც დებენ იმას დებენ ბრალს რომ მეზობლებს მტრულად უყურებს და რაღაც მტრების ტერიტორიას თავისი გადმოსახედა მტერს მაინც ებრძვის და ეს მთლად თავის მოკავშირე კანადას ეუბნება რომ შენ ანექსირებული უნდა იყო და 51 შტატი გახდე თავის მოკავშირე დანიას ეუბნება რომ გრენლანდია უნდა დამითმო ცოტა დანიის პრემიერ-მინისტრს ელაპარაკა თურმე სატელეფონო საუბარი იყო ფაქტობრივად და ამ გრენლანდიის საკითხზე და ნუ ეხა ის ევროპელი ხალია დანიის პრემიერ-მინისტრი და ძალიან ისეთ ევროპულ ჩარჩოებში ზის და ესე იგი ნუ ძალიან ძიმე საუბარი ყოფილა ფაქტობრივად და ეს არის ბიზნესმენი და ძალიან საინტერესო მომენტია რა ვიცი ხო კიდე რის თქმა მინდა ტრამპი ძალიან დიდ პრობლემებს შეუქმნის ევროპას კი ეს ჩანს და აშკარად ეს ძალიან კარგი იქნება იმიტომ რომ ევროპა არის კრეფსითი იუსაიდი მოდი ესე ვთქვათ ევრობიუროკრატია ევროკომისია არის კრეფსითი იუსაიდი და ნედი ნედმა და იუსაიდმა თუ დაასრულეს თავიანთი საქმიანობა მსოფლიოში აგერ ევროპის დემოკრატიის განვითარების ფონდია დაარსებული ევროპაში და ისინი იმუშავებენ ალბათ აი ამ ფესვების აღმოფხრა ტრამპისთვისაც ძალიან გართულდება, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ეს ინფრასტრუქტურა ეწყობოდა და მუშაობდა უამრავ ქვეყანაში. რა ვიცი, იმედი ვიქონიოთ, რომ ამ ხრივ მართლაც გვექნება დადებითი შედეგი. კიდევ ერთი აქცენტი, რაზეც ალბათ ყურადღების გამახვილება ღირს, არის თუ არა ტრამპის აი ეს პოლიტიკა, იმისი აღიარება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, რომ მართლაც დასრულდა წინა სამყარო, აღარ არსებობს ეს მონოპოლარული სამყარო და არსებობს უკვე გარკვეული ისეთი ძალის ცენტრები, რომლებსაც მათ შორის შეერთებულმა შტატებმა უნდა გაუწიოს ანგარიში, ეს იქნება თუ არა მათი სურვილი. თქვენ ხედავთ, რომ შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ მათ შორის აი უკვე დე იურე ხდება ამისი აღიარება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, აი იგივე გაეროს ადამიანის უფლებათა კომისია დატოვა ახლა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, რაც ქმნის საერთაშორისო სამართალს. ჩვენ ხედავთ, რომ შტატები ახდენს ამ ყველაფრისგან დისტანცირებას. აი ამ აღიარების საკითხზე რო ვთქვათ, ნამდვილად არის თუ არა უკვე დადასტურებულად სამყარო მულტიპოლარული. და როდის ექნება საქართველოს თქვენი აზრით უფრო გაბედული ნაბიჯების გადადგმის შესაძლებლობა საერთაშორისო ასპარეზზე. თუ კი ამერიკა აცნობიერებს ამას და ერგება ახალ რეალობას, ალბათ ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის ეს კიდევ უფრო მეტად აქტუალური უნდა იყოს. კი ბატონო, მარკო რუბიომ მისცა ამ დღეებში ვრცელი ინტერვიუ ერთ-ერთ საინფორმაციო გამოცემას და იქ პირდაპირ ისაუბრა მან იმაზე, რომ მსოფლიო მიდის მრავალპოლარულ სამყაროსთან. ანუ ერთპოლარული მსოფლიო
აღარ არსებობს და ეს არის გაცხადებული დამოკიდებულება და პოზიცია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მიერ. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. რა თქმა უნდა, ამერიკას აქვს თავისი ინტერესები ის რეფორმირებულ USAID-საც გამოიყენებს თავისი ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ ის არ იქნება, რაც იყო აქამდე. რა თქმა უნდა, იცვლება ის სოფლიო წესრიგი, რაც აქამდე იყო და შესაბამისად, ისე ვიმეორებ, ამას ყველაფერს ძალიან კარგად გრძნობს საოცარი ინტუიცია გააჩნია ჩვენს ხელისუფლებას, რომელიც ფეხ და ფეხ მიყვება ამას ყველაფერს და მე ეს მახარებს, როგორც საქართველოს მოქალაქე, როგორც ჩემი ქვეყნის პატრიოტი ადამიანი და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ისე დაემთხვა ყველაფერი, რომ ესე იგი ის რასაც ჩვენი ხელისუფლება რამდენიმე წლის წინ ამბობდა, ან აი ამ 2-3 წლის განმავლობაში ფაქტობრივად მოვიდნენ აგერ ხელისუფლებაში ახალი ხალხი პრეზიდენტის მეთაურობით და ფაქტობრივად იგივე კი არა უარესები თქვეს, უარესები დაამტკიცეს და დაამტკიცეს ინვოისები, გადახდები ჰქონდათ. გადახდები ჰქონდა. ძალიან სწორი ფსონიედო ხელისუფლებას ამ ხრივ და ეს კონკრეტული მილიონობით გადახდები იყო ინვოისები და არ გაინტერესებთ ეს ერთი დეტალი მინდა ვთქვა, მაყურებლისთვის ალბათ საინტერესო იქნება. მთელი ეს უკრაინის ომი ხო ეს პიარი იყო ფაქტობრივად, არა? ომის გარდა პიარი იყო. და ის ჰოლივუდის ვარსკვლავები, რომლებიც ჩადიოდნენ ზელენსკისთან, რომ ეს მსოფლიოს ენახა რატომღაც პიარულად თუ გაეპიარებინათ. უხდიდნენ $1.5 მილიონ დოლარიდან 5 მილიონამდე. ყველაზე მაქსიმუმი გადაუხადეს ერთ-ერთს. ანჯელინა ჯოლის ნახე 20 მილიონი აქვს გადახდელი. 20. ანჯელინა დანარჩენი იყო $1.5 ეთყობა ანჯელინა და 5 მილიონი. განსაკუთრებული ტარიფები აქვს მაგ მხრივ და 20 მილიონი ქონდა გადახდელი. არ ვიცი, აი უბრალოდ რა უნდა, ეს არ არის ხალხო ჩვენი ინფორმაცია, ეს არის ტრამპის ადმინისტრაციის და ინვოისები გამოქვეყნებული ინფორმაცია. ოფიციალური გადახდის როგორც ჩეკები ინფორმაცია გასკდება. მაგ მხრივ აი ეს ხო გვახსოვს შონ პენი რო ჩავიდა და ოსკარი გადასცა ზელენსკის და რა ამბები მოყვა და როგორი გული აქვს ამ შონ პენის და აქ რო დებოდნენ ეს ჩვენი პროდასავლელები 5 მილიონი ქონდა მაგაში აღებული 5 მილიონი გადამიხადეთ ზელენსკის კი არა პუტინსაც გადავცემ იმ ოსკარს ხო რა თუნდა ლაპარაკი მათ აქვს აი ესეთი ფსიქოლოგია და ეხა დღეს ეს ხალხი ვინც არ ვიცი მაშინ ჩვენ ყველას ერთად გვამონათებდა და გვეძახდა მოღალატეებს და არ ვიცი 1000 საშინელებით გვამკობდა საინტერესოა მათი აზრი რა ელოდება თქვენი აზრით აი უკრაინას ამერიკის ადმინისტრაციის მხრიდან რომ ესეთი ინფორმაციების გაჟღერება ხდება, რაც აშკარად ზელენსკის ავტორიტეტს, ისე დაჩერყეულ ავტორიტეტს კიდევ უფრო უთხრის ზურგს, მე მაფიქრებინებს რომ არ უნდა იყოს ზელენსკის საქმე მთლად კარგად, ხო, როგორც ჩანს. კი ბატონო. ნუ ფაქტი ერთია, რომ ამერიკის პრეზიდენტს გადაწყვეტილი აქვს, რომ ეს ომი უნდა დასრულდეს. ნუ რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ მასზე არ არის დამოკიდებული და ნუ რავენ იფიქრებს იმას, რომ აი როგორც ტრამპი იტყვის, ისე იქნება მაინც და მაინც. ესე არ არის. მეტწილად ეს საკითხი დამოკიდებული არის რუსეთზე, რუსეთის ხელისუფლებაზე და რუსეთის პრეზიდენტზე. უბრალოდ ტრამპმა და პუტინმა უნდა მოილაპარაკონ, იქ ზელენსკიც არ იქნება ჩართული. უფრო მეც გეტყვით, ევროპელი ლიდერებიც კი არ იქნებიან ჩართულები. არა, არ იქნება. უბრალოდ დაჯდებიან ტრამპი და პუტინი, ეს იქნება საუდის არაბეთში თუ გაერთიანებულ საემიროებში და მოილაპარაკებენ. ოღონდ მარტო უკრაინაზე კი არ მოილაპარაკებენ. მოილაპარაკებენ იმ საკითხებზე, რის გამოც რუსეთმა დაიწყო ომი უკრაინაში. ეგ ყველა ველოდებით, მაგას სხვა შორის აი მომდევნო კვირა იქნება მაგ საინტერესო მიუხედნის კონფერენციაზე, როგორც დაანონსა ბლუმბერგმა შესაძლოა ტრამპის წარმომადგენელმა გაახმოვანოს ტრამპის გეგმა უკრაინის ომთან დაკავშირებით და ეს ალბათ იქნება საკვანძო მომენტი და ყურადღებით ვიქნებით მაგ მხრივ. მინდა შევეხო აი კიდევ ერთ საკითხს, რაც უშუალოდ ჩვენი ქვეყნის საგარეო მიმართულებებს შეეხება. ჩვენ გამოვთქვათ ხშირად ამის გამო საყვედურს და წარსულში კიდევ უფრო ხმამაღლაც გამოგვითქვამს, რომ ხელისუფლება ამ მიმართულებით არის გარკვეულწილად მოდუნებული, რომ კვლავ ვერ ბედავს ისეთი ნაბიჯების გადადგმას, რაც ამ შემთხვევაში ჩვენი აზრით იქნებოდა უფრო სწორი, აი იგივე 3+3 ფორმატში მონაწილეობას. მართალია ჯერ არ ჩანიშნულა ამ ფორმატის მომდევნო შეხვედრა, მაგრამ როგორ ფიქრობთ, დადგა თუ არა ამისი დრო, რომ ჩვენმა ხელისუფლებამაც გაახილოს თვალი და გაიხედოს სხვა მიმართულებებითაც გარდა დასავლეთისა?
კი ბატონო, ძალიან ბევრი swams ამ შეკითხვას და ძალიან ბევრი მეც მეკითხება სხვათა შორის, რომ აი რატო არ აკეთებს ხელისუფლება ამ ნაბიჯს, რატო არ დგამს, რატო არ იწყებს რუსეთთან მოლაპარაკებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მესმის ეს სურვილები და ეს ყველაფერი ლეგიტიმურია, მაგრამ საქმე იცით რაშია? ხელისუფლებამ ბევრად მეტად იცის ის ვითარება რეალური პოლიტიკა, რეალური ვითარება, რაც ხდება ამ საკითხებთან მიმართებაში, ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს გარშემო. და ორი სიტყვით რომ თქვა, ყველაფერს აქვს თავისი დრო. აი არ შეიძლება დროზე ადრე რაღაცა გააკეთო, იმან შეიძლება ზიანი მოიტანოს. ისევე როგორც არ შეიძლება რაღაცა დააგვიანო. ამიტომ თუ ჩვენ ვენდობით ხელისუფლებას და ხელისუფლება ეხლა პირდაპირ შემიძლია ისევ დავადასტურო რომ მიზანმიმართულად ძალიან სწორ ნაბიჯებს და თანმიმდევრულ ნაბიჯებს დგამს უნდა ვთქვათ რომ მოვა დრო როდესაც დადგება ის სიტუაცია როდესაც ხელისუფლებას მოუწევს ამ საკითხებზე არა მარტო ფიქრი და ლაპარაკი არამედ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა მაგრამ ამას ყველაფერს თავისი დრო აქვს არ შეიძლება რაღაცების დაჩქარება მაშინ როდესაც ამის გაკეთება არ შეიძლება გეთახმებით სავსებით მე იმედი მაქვს მეც აი მინდა ვთქვა სრულიად გულწრფელად ყოველთვის მქონდა აი განწყობა რომ აი რატო არ აკეთებენ მაგრამ აი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით დავრწმუნდი რომ განსაკუთრებით მას შემდეგ რაც აი ეს 20 იანვარის უგვესმოდა მოვა ტრამპი და მე ყველაფერი შეიძლება მე ცოტა ისე ვიყავი ნიჰილისტურად განწყობილი მაგრამ როგორც ჩანს მართლაც ქონდა წინასწარ რაღაც ისეთი ინფორმაციები ხელისუფლებას რომ ფსონი ქონდა აბსოლუტურად სწორად დადებული ისეთ ვითარებაში როდესაც ძალიან ძნელი იყო არ მარცხნივ არ მარჯვნივ ერთი ნაბიჯი და საერთოდ ამოყირავებოდა ყველაფერი ამდენად ამ ხრივ ვარ მეც იმედიანად უბრალოდ საინტერესო იყო ესე იგი თქვენს ფიქრობთ რომ უნდა ველოდოთ ამ ხრივ საქართველოს ხელისუფლების უფრო აქტიურ ნაბიჯებს ალბათ პირველ რიგში რეგიონული პოლიტიკა იქნებოდა ამ ხრივ მნიშვნელოვანი დიდი ნებათახელვა გამოიწვია პრემიერ-მინისტრის ვიზიტმა გაერთიანებულ საამიროებში სადაც ჯერ მოდით ისიც ვთქვათ რომ ეს არ იყო პირველი ვიზიტი ახალი ადმინისტრაციის საქართველოში არჩევნების შემდგომი ადმინისტრაციის პირველი ვიზიტი ჰქონდა აზერბაიჯანში საქართველოს პრემიერ-მინისტრს შემდეგ იყო საამიროებში ეხლა იმყოფება ყაზახეთში ანუ სომხეთშიც იყო მაპატიოს ჩვენმა სამხრეთელმა მეზობელმა გამორჩა ძალიან აქტიური ტურნე აქვს ასე ვთქვათ ხო ერთგვარად არც ერთი არ არის დასავლური ქვეყანა მართალია ამ ჩამოთვლილთაგან მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული მათ შორის ყველაზე უფრო დიდი ნებათაღელვა გამოიწვია 6 მილიარდი ინვესტიციის შესახებ გაჟღერებულმა ინფორმაციამ და დადებულმა კონკრეტულმა ხელშეკრულებამ, რომელზეც ხელმოწერაც ნახეთ ჩვენ. როგორ ფიქრობთ, ეს არის თანხა 6 მილიარდი, რომელსაც მაგალითად 30 წლის განმავლობაში გვამადლის ამერიკა, რომ 30 წელიო 6 მილიარდი დაგახარჯეთ. ოღონდ ეს დაახარჯოთ თავის აგენტურას სინამდვილეში, მაგრამ აი საქართველოში 6 მილიარდი მაქვს დახარჯულიო. ეხლა აი გაერთიანებულ საამიროებთან დადებული ხელშეკრულებით ერთიან ხელშეკრულებაში მიიღებს ჩვენ ქვეყანა ამ ხელა თანხას. თუმცა საინტერესოა რაში უნდა ჩაიდოს ეს ფული, რაში ჩაიდება, რა რისკები არის ამ ხრივ და ადამიანები, რომლებიც საუბრობენ გარკვეულ რისკებზე, მე არ ვფიქრობ, რომ მათი აზრებიც უნდა იყოს უგულებელყოფილი. საჭიროა თუ არა თქვენი აზრით იმგვარი მექანიზმების არსებობა დაზღვევა ასე ვთქვათ ამ ხელშეკრულების რომ არ მოხდეს ქვეყანაში აი დემოგრაფიული სურათის მაგალითად ისეთი რადიკალური შეცვლა, არ მოხდეს არაბიზაცია, არ მოყვეს ამ ყველაფერს ეს არის ისტორიულად ჩვენი გამოწვევა ყოველთვის იყო. კი, გეთანხმებით და მე ამ წუხილებს ვიზიარებ ასევე ჩვენი მოქალაქეების მხრიდან, რომელზეც ჟღერდება ხოლმე ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ყველაფერს საჩვენო ჩვენ ვერ გავაკეთებთ, ბუნებრივი, იმიტომ რომ ეს ორი მხარე არის, იქ კომპრომისებია საჭირო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეროვნული ინტერესების ხარჯზე კომპრომისი არ შეიძლება და მე იმედი მაქვს რომ ხელისუფლება ამას გაითვალისწინებს და ეს რისკები იქნება გათვლილი და ამას გარდა ეს რისკები იქნება დაზღვეული.
აი იგივე ჩვენ ლაპარაკობდით დასაწყისში გადაცემის რომ ესე იგი აი ეს მიგრაციის საკითხები აქაც მოსაგვარებელი არის საკითხები კი ბატონო მიგრაცია ბუნებრივი პროცესი არის ჩვენ გვექნება ეს მიგრაციის პროცესების გლობალურ სამყაროში გარდაუვალია მაგრამ ამას უნდა კონდეს არა ქაოტური არამედ ორგანიზებული ხასიათი ამიტომ ხელისუფლებამ უნდა ჩამოაყალიბოს თავისი კონცეფცია ამ მიმართულებით რომელიც მოგცემს იმის საშუალებას რომ ჩვენ დაცულები ვიყოთ მაქსიმალურად აი ესეთი დადებითი ეფექტების პირობებში სხვა უარყოფითი ეფექტების წამოღებისა იქიდან რა პლუს ამას ალბათ აი ამ საკითხზე თუ შევჩერდებით მე მახსოვს რომ ესეთი ჭიშები გამოითქვა მაშინ როდესაც საუბარი იყო და იმედი მაქვს რომ ეს მიმდინარე საუბარია და პროექტია თუმცა кайხანი არაფერი უხსმენია რომ ჩინეთმა უნდა ააშენოს ანაკლიის პორტი მაშინაც ითქვა რომ საშიშია იმიტომ რომ იქ რაღაც ჩინელებმა შეიძლება ბევრი ჩინელი შემოვიდეს ქვეყანაში და ასე შემდეგ და ეს არის ჩემთვისაც ერთგვარი დილემა ერთის მხრივ ის თუ არავინ არ ჩადო ამ ქვეყანაში რაიმე ფული გასაგებია რომ ჩვენი ეკონომიკა არ აქვს იმის რესურსი რომ აი თავისით განვითარდეს საჭირო არის გარედან მოვიზიდოთ ინვესტიციები არ ვიცი არც ჩინეთმა არ ჩადოს არც არაბეთმა არ ჩადოს არც ირანმა არ ჩადოს არც რუსეთმა არ ჩადოს ეს ამერიკა ამდენი ხანია არაფერს არ დებს და მაშინ რა უნდა ვქნათ ხო ალბათ ეს მე გეტყვით ერთ რამეს თენგო საქმე იმაშია რომ ამერიკის შეერთებული შტატების და USAID-ის და NED-ის მერე ჩვენ აღარაფრის აღარ უნდა გვეშინოდეს. აი ამის თქმა შემიძლია. ეს არის მთავარი. ხო, ეხლა სერიოზულად თუ ვიტყვით ამას ეხლა უფრო იცით რა მომენტი არის? ჩინეთი არის ფაქტობრივად, ნომერ პირველი ეკონომიკა. ხო, ამერიკა არის ნომერ პირველი ამბობენ ესე, მაგრამ რეალურად ჩინეთი არის. ჩვენ თუ ჩინეთთან არ ვიურთიერთებთ, ჩვენ თუ არ ვიურთიერთებთ არაბულ სამყაროსთან, ჩვენ თუ არ გვექნება ეს ბიზნეს ურთიერთობები, ჩვენ ვერ შევძლებთ ჩვენი ეკონომიკის წინსვლას. ჩვენ უნდა გქონდეს აი ამ ძალიან გიგანტ სახელმწიფოებთან სერიოზული ურთიერთობები. ოღონდ რა თქმა უნდა ისე ვიმეორებ, აქ უნდა იყოს გათვალისწინებული ჩვენი ეროვნული ინტერესები და ამის მიხედვით უნდა გონევრულად უნდა ჩამოყალიბდეთ ამ საკითხებში, რომ ჩვენ ერთის მხრივ მივიღოთ ის მოგება და ის პრეფერენციები, რაც ამ ურთიერთობებს გააჩნია და მეორეს მხრივ არ დავაზიანოთ ჩვენი ეროვნული ინტერესები. აი ესაა მთავარი მიზანი ჩვენი ხელისუფლების, რასაც იმედი მაქვს რომ ისინი გაართმევენ თავს. დიდი იმედი მაქვს და ალბათ ამ შემთხვევაში ყველაზე კაი წამალი იქნება გამჭვირვალობა, რაზეც თავად ხელისუფლება ბევრს საუბრობს, თუ კი იქნება ეს პროცესები გამჭვირვალე და მოდის ადამიანი და მოაქვს 6 მილიარდი რა არის დასამალი, იქნება ბევრად უფრო გამჭვირვალე, ბევრად უფრო ღია, საზოგადოებას ბევრად უფრო მეტი ინფორმაცია ექნება და იმედი მაქვს რომ ეგ შიშები მოიხსნება ჩვენ საზოგადოებაშიც, რადგან ალბათ მართლა როგორც არასდროს დღეს ჭირდება ამ ქვეყანას რაღაც ეკონომიკური სტიმული, თან როცა გვაშინებენ იმით რომ ჩვენ აღმოჩნდებით ეკონომიკურ კოლაფში, იმიტომ რომ იზოლაციაში ვიქნებით დასავლეთისგან, უნდა ვაჩვენოთ დასავლეთსაც, შიდა მტერსაც და გარე მტერსაც, რომ საქართველოს აქვს ბევრი სხვა ალტერნატივაც, ხო, გარდა დასავლური ვექტორისა. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონ დავით გადაცემაში მონაწილეობისთვის და დათმობილი დროისთვის, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და ბევრ მნიშვნელოვან საკითხსაც შევეხეთ. მადლობას გადაგიხდით და იმედი მაქვს გვექნება მალე ისევ საუბრის შესაძლებლობა. შევახსენებ ტელემაყურებელს ექსპერტი ბატონი დავით ოსეფაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ საუბრობდით ხელისუფლების მიერ ბოლო პერიოდში დაანონსებულ საკანონმდებლო ცვლილებებზე, რომლებიც როგორც ჩანს მართლაც დრამატულ გავლენას იქონიებს ქართულ პოლიტიკაზე. ჩვენი შეფასებით ეს იქნება სასიკეთო გავლენები, თუმცა დაველოდოთ მოვლენებს. მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის და ხვალამდე დაგემშვიდობებით, კარგად ვსანდებოდით.